მენდის ობიექტებისთვის დაწესებული შეზღუდვები აღარ ამოქმედდება. შემსუბუქებული რეგულაციის მიხედვით გარკვეული პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში კანონი აღარ კრძალავს საცხოვრებელ კორპუსებში, ასევე სამედიცინო, საგანმანათლებლო და საღმრთელო დაწესებულების შენობებში ქიმწმენდის ობიექტის განთავსებას. 2024 წლის 1 მარტს საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნებული დადგენილების თანახმად დაუშვებელი ხდებოდა ქიმწმენდის საწარმოების განთავსება საცხოვრებელი, სამედიცინო, საგანმანათლებლო და ასევე საღმრთელო დაწესებულების შენობებში, ასევე იზღუდებოდა აღნიშნული შენობის სიახლოვეს განთავსებაც კი. საქართველოს მთავრობის 286 დადგენილებით კი, რომელიც საკანონმდებლო მაცნეზე 2 სექტემბერს გამოქვეყნდა, ქიმწმენდის საწარმოს ფუნქციონირების გაგრძელების უფლება აქვთ, თუკი ისინი გარკვეულ სტანდარტებს დააკმაყოფილებენ. ცვლილებებზე სასაუბროდ საქმეინდილას ეთერს ახლა გიორგი მუმლაძე, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომელი, დისტანციურად უერთდება და სწორედ მასთან ერთად შევაფასებთ ცვლილებების შეტანას დადგენილებაში. მოგესალმებით, გიორგი. მოგესალმებით, ისმის ჩემი ხმა? დიახ, გესმის. მადლობა თქვენი დროისთვის და ჩართულობისთვის. მოგესალმებით თქვენს, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და უპირველეს ყოვლისა მე მინდა აღნიშნო, რომ ამ შემთხვევაში ჩემს სამუშაო ადგილს მნიშვნელობა არ აქვს. მე ვარ ერთ-ერთი იმ 2-დან 3000-მდე შეწყვეტებული მოქალაქის სახელით მოლაპარაკე ადამიანის. ფაქტობრივად პოლიტკოვსკაის 57-ზე არსებული ქიმწმენდის ობიექტის ქმედებიდან შეწუხებული მოსახლეობის სახელით მოლაპარაკე ერთ-ერთი საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი და უპირველეს ყოვლისა ახლა რაც თქვით ახლა თქვენ ეს არის ფაქტობრივად იურიდიული აბსურდი, როდესაც გამოცემულ დადგენილებას რატომღაც რევიზია ხდება, ისეთი რევიზია, რომელიც თავდაპირად აყენებს ამ გამოცემულ დადგენილებას და უპირველეს ყოვლისა მინდა ვახსენო ახლა აგრეთვე ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაიგოთ ისე, რომ ჩვენ საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები ამ მოსახლეობის, ვინც ვართ რამდენიმე ადამიანი, თითქოს ვართ ბიზნესის წინააღმდეგი, ბიზნეს ინტერესების ჩაქოლვის მომხრე და ასე შემდეგ. პირიქით ბატონებო, რაც მეტი ბიზნეს ობიექტი იქნება საქართველოში, რაც მეტი დასაქმებული ადამიანი იქნება, რაც მეტი თანხა ბიუჯეტში, უფრო და უფრო კარგი იქნება სახელმწიფოსთვის, რა თქმა უნდა, და ყოველი ჩვენგანისთვის, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი შესწორებით, ეს არ უნდა მოხდეს ადამიანის ჯანმრთელობის და ადამიანის სიცოცხლის ხარჯზე, რაც პირდაპირ ხორციელდება ახლა ამ ლოკაციაზე. ჯერ ერთი თუ აი მოდი იმის საშვენებლად, რომ ჩვენ არ უტრირებთ და საკითხის ხელოვნურად გამწოვებას არ ვეწევით, მოგიწოდეთ, რომ ჟურნალისტები ბრძანდებით, მიჩეული ხართ ჟურნალისტურ გამოძიებას, ერთხელ მობრძანდით საღამოხანს ინკოგნიტოდ, როცა არავის არ ეცოდნება თქვენი ვიზიტის შესახებ, მოუარეთ კორპუს გვერდიდან და დაინახავთ აბსოლუტურად ყველა სტანდარტს აყირავებულს თავით. ვინაიდან აქ თქვენ დაინახავთ კორპუსის გვერდზე ყოველგვარი წესების დარღვევით დამონტაჟებულ, მიწის ზედაპირზე დამონტაჟებულ უზარმაზარ გამოსაფქვევ მილს, გამოსაფქვევ მილს, რომლიდანაც იფქვევა ეს ნამუშევარი, ტოქსიკური მასა, ეს ცხელი ოხშივარი, რომელიც პირდაპირ მოსახლეობის ფანჯრებში შედის. მოსახლეობის ფანჯრებში. ფაქტობრივად 2 წელიწადი ჩვენ მოსახლეობა ვართ დაკეტილი ფანჯრების პირობებში ვარსებობთ. ყოველგვარ სუფთა ჰაერს მოკლებული. ჯანმრთელობის ზიანი არაერთხელ მოგვადგა. აქ იყო მოწყვლადი ჯგუფი, ჯანმრთელი ადამიანის როგორია ჯერ ერთი და მოწყვლადი ჯგუფები ყავს. პირადად მე მყავს მეუღლე, რომელიც დაავადებული არის ალერგიული ასთმით. ალერგიული ასთმით და ორჯერ მისცა შეტევა ამ ფონზე, ვინაიდან იმ მომენტში, როდესაც ნაკლები იყო ეს წყალებში არომატი და გახსნა ფანჯარად ისე დაეძინა, მისცა ალერგიული ასთმის შეტევა. ფაქტობრივად მედიკამენტები დამჭირდა, რომ მომებრუნებინა. ფაქტობრივად ეს არის, რომ ვინაიდან საქართველოს პრეტენზია აქვს ევროკავშირის წევრობაზე და ევროკავშირის სტანდარტები მოგეხსენებათ, როგორ არის მისადაგებული წარმოებისადმი, აქ ახლოსაც არა ვართ, აბსოლუტურად ახლოსაც არა ვართ ევროკავშირის სტანდარტებზე. ფაქტობრივად არის ეს, რომ ორი გზით ხდება ჩვენი ინტოქსიკაცია, ერთი ამ გამომშვები, ესე აირის გამომშვები უზარმაზარი მილი და მეორე თვითონ იმ ოთახებიდან, სადაც ეს პატრიციამული ადამიანები მუშაობენ. ახლა მე არ ვიცი ახლა მაგათი როგორ უძლებენ, იმიტომ რომ ეს მაგათი შეგნებული არჩევანია, მაგრამ ჩვენ გასაქცევი არ გვაქვს. ფაქტობრივად მინი ჰოლოკოსტად არის ქცეული აღნიშნული ლოკაცია. და არ ვიცი ახლა ეს რომელ სტანდარტებს აკმაყოფილებს. მობძანდით თქვენ თავად, ნახავთ, რომ მიწის ზედაპირზე დამონტაჟებული უზარმაზარი მილია, რომელსაც ჩვეულებრივი პირობებში კაფე სახაჭა აპურესაც არ აპატიებს არავინ და ამით ხდება მოსახლეობის ინტოქსიკაცია. გიორგი, დიახ, ვარსებობთ ეს დრო.
კარგი, არავის არ შეაქვს ეჭვი პირველ რიგში, რომ თქვენ ან საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები კერძო სექტორის ან რაიმე ბიზნესის წინააღმდეგი ხართ. ეს თავიდანვე მეც გიდასტურებთ ამ თემას. ეხა თვითონ რაც შეეხება ამ კონკრეტულ თემას, ორ ნაწილად რომ გავყოთ. თუ შეიძლება რომ გითხრათ იმ არსებული ვითარებიდან გამომდინარე, არსებობს თუ არა საშუალება, რომ ტექნიკურად გადაიარაღდეს იმგვარად აღნიშნული ობიექტი, რომ გააგრძელოს უპრობლემოდ მუშაობა და თქვენი მეუღლე იქნება თუ სხვა თანამოსახლენი ამ ობიექტისა არ დაზარალდნენ ამ ყველაფრიდან გამომდინარე და ასევე ბატონ გიორგი თქვენ ახსენეთ კომუნიცირების თვალსაზრისით რომ ნებისმიერ შემთხვევაში თბილისის მერია იქნებოდა თუ სხვა შესაბამისი სტრუქტურა არაპატიებდა ამგვარ ტექნიკურ გადაცდომას რაიმე ტიპის სხვა ობიექტსაც კიო იყო თუ არა ამაზე რაიმე ტიპის რეაგირება და ამჟამად რა სტატუსია ამ ობიექტის ირგვლივ უპირველეს ყოვლისა, კარგი შეკითხვა იყო, რაც პირველ დასვით თქვენ. სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა, შენობის სტრუქტურიდან გამომდინარე, თვითონ აღნიშნული არქიტექტურიდან გამომდინარე, ყოველად შეუძლებელია, რომ რომელიმე სტანდარტს დაუახლოვდეს აღნიშნული ობიექტი. ამიტომ მოგიწოდეთ, რომ თვითონ თქვენ შეგიძლიათ ჟურნალისტური გამოძიება ჩაატაროთ, მოგძანეთ და კორპუს გვერდიდან მოუვაროთ და თავად დარწმუნდებით. ამ ეს არის დიდი საწარმო თავისი მასშტაბით 200 კვადრატულ მეტრზე მეტ ფარცია განლაგებული კომერციული ობიექტი უზარმაზარი ობიექტია სრულფასოვანი საწარმო რომელიც სრული დატვირთვით მუშაობს მისი გამონაკლისი არამხოლოდ ფანჯრებიდან შემოგდის არამედ შიდა სივრცეც გაჟღენთილია უკვე კედლების ფორებიდან ამოდის სადარბაზოდან ამოდის ლიფტის შახტიდან ამოდის ყველაფრიდან მე შემიძლია ვთქვა რომ ეფსელის გამოსავლიდანაც კი შემიჩნევია ხოლმე ამისი მავნე ზემოქმედება. მე სრული პასუხისგებლობით ლაპარაკობ რომ არ არსებობს არანაირი საშუალება ტექნიკური გადაწყვეტა ამ საქმის რომ ამას მიეხედოს და ეს ყველაფერი ჩაჯდეს სტანდარტებში. ანუ სიტყვაზე ვამბობ ვენტილირების გაწოვების ან რაიმე სხვა იმის შემთხვევაში შეუძლებელია და საკითხი ესე დგას რომ უბრალოდ ამ ტიპის ობიექტმა მაგ შენობაში არ უნდა იფუნქციონიროს. კონკრეტულად ამ ლოკაციაზე, არ ვიცი, შეიძლება სხვაგან სხვა ობიექტებმა დააკმაყოფილონ ესენი. მე ახლა სხვა თუნდაც ობიექტების საქმიანობაში არ ვერევი, თუნდაც სახელდობრ ამ შეპესეს მიერ თობილობაში არსებულ სხვა თუნდაც ობიექტებს ღმერთმა გაუმარჯოს ყველას, მაგრამ მე სრული პასუხისგებლობით ვიძახი, რომ ის სტანდარტს დააკმაყოფილონ, რომ აი ნამუშევარი არის გაწოვა მოხდეს არა ისეთი დრაკონული მეთოდებით როგორც ახლა ხდება არამედ შეიძლება რომ ან მილის აყვანა ბოლომდე ან რაღაც ან კიდე წესი და კანონით შიდა სივრცის უზრუნველყოფაც უნდა იყოს გარედან შეკრებილი აირით რომელიც აბსოლუტურად არ არის ესეც რომ რაღაცა სასწაული რომ მოხდეს და ამის უზრუნველყოფაც რომ განხორციელდეს შიდა სივრცის კედლების ფორებიდან ამოდის უკვე ეს უკვე დაჟღენტილია მთლიანად შენობა მოკლედ მე ახლა იშიტრობაზე ვერ დავდებ თავს ახლა ვერც ახლა არც ტოქსიკოლოგი ვარ მაგრამ ფაქტობრივად ამ ორწლიანი ჰოლოკოსტის პირობებში ყველაფერი ფაქტობრივად ჩემს საკუთარ თავზე საკუთარ წვირზე და სხვა მოსახლეობას ყველაფერი შეისწორცა რომ არ არსებობს ამ სტანდარტებს ეს ობიექტი ვერ დააკმაყოფ ბატონ გიორგი, რეაგირებს რა შეიძლება? აი გმინდოდა. ჩვენ არ დაგვიტოვებია არც ერთი უწყება, რომ ანუ მორჩილი მოქალაქეები ვართ. არ დაგვიტოვებია ჩვენი წერილებით, ცხელხაზზე რეკვებით, მიმართვებით, პირადი ვიზიტებით, სხვადასხვა თანამდებობების პირებთან, მაგრამ შედეგი არის შედეგი. გინდ კინწმენდის ობიექტი იყოს, გინდ ეს დიდი მასშტაბის სამრეცხაოც არის და კინწმენდის ობიექტიც არის. აქ არც დიდი მასშტაბის სამრეცხაო შეიძლება, იმიტომ რომ ფაქტობრივად იგივე ის არის, იგივე ზედაპირულად აქტიური ნივთიერებებია ესენი, რომელსაც გამოშვება უნდა გამომდინარე ამ საწარმოს მასშტაბებიდან და აი რომ დადგეთ პირადად თქვენ, მე მაგალითად ის ტესტირება ჩავიტარე, რამდენი ხანი დავძლებდი მდგარი იმ მილთან. მე დავაკეთე აი 3 წუთი გავძელი სულთან და მე ერთი 15 წუთი დამჭირდა რომ თავში აზრები დამელაგებინა. იმდენად ტრაგიკული იყო ეს ყველაფერი გავლენა ჩემთან. ასე რომ ფაქტობრივად მე შემიძლია ვთქვა რომ ეს მერის არქიტექტურის სამსახურის გაუგებარინება რთით არის ეს დრაკონული გამოფქვევის სისტემა დამონტაჟებული რომელიც მე არ ვიცი რით ხელმძღვანელობდა ეს
უწება რომთან ამას ნებართვას აძლევდა აბსოლუტურად არ არის მე არ ვერევი ახლა შიდა სამზარეულოში და როგორ მაგრამ ფაქტი ერთია რომ ეს არის დრაკონული მეთოდებით დაინსტალირებული სისტემა რომელიც ვერანაირი კრიტიკას ვერ უძლებს ბატონებო გასაგებია კარგი მიღებულია ბატონ გიორგი ობიექტსაც მოვინახულებთ რაც გვემძანეთ და იგივე ბიზნესის უკაცრავად მოგძანით ინკოგნიტოთ არც მე ვიცოდე არც ბიზნეს ობიექტის მფლობელებმა იცოდნენ ხოლმე მხოლოდ ერთი ორი ჟურნალისტმა და მოუარეთ გვერდიდან კორპუსს და საღამო ხანს მოგძანდით როდესაც მუშაობას რეჟიმი აღწევს პიკს და თავად დარწმუნდებით ყველაფერში იბრძანდით თუნდაც იმ მილთან და აი თვით ტესტირება ჩაიტარეთ როგორ ვარიანტი ახლა მე კი არ მოგიწოდებ თუ თავი მოიწამოთ უბრალოდ ნახეთ იქიდან რა გამოდის გასაგებია ისევე როგორც საინტერესო იქნება ამის გარდა ამ კონკრეტული ობიექტის მენეჯმენტის თუ მეპატრონის მოსაზრების გარკვევაც რომელსაც ასევე სიამოვნებით მოგვიწევთ გასაგებია გავიგე ბატონ გიორგი ყველაფერი მადლობა თქვენი ჩართვისთვის გიორგი მუმლაძეს რომელიც ადგილობრივი მაცხოვრებელია იმოდროულად იგი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თანამშრომელიც გახლავთ